ანგარი შუალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან გქონდეთ პასუხი. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხებს. Პირდაპირი საუბარი ეკატერინეს თემას მაესტროზე. Საღამოში დობისა თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. Სასამართლო გაოგნებულია ხელისუფლების სხვადასხვა შტოების წარმომადგენლების ხმაშეწყობილი მოქმედებით იმისათვის, რომ ამ უმძიმეს დანაშაულზე სამართლიანი მართვსაჯულება არ ახსრულებულიყო. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაკლოვანებები გამოძიების საწყის ეტაპზე, პროკურატურის დაუდევრობა მთელი შემდგომი გამოძიების პროცესში, ციხის ადმინისტრაციის მიერ დაკავებული პირების უკანონოდ ერთ საკანში მოთავსება, სასამართლოს მიერ არასამართლიანი სასამართლო პროცესის ჩატარება და დამნაშავე შავების ადრეული განთავისუფლება და საქართველოს პრეზიდენტის მიერ დამნაშავეების დაუსაბუთებელი შეწყალება. Ეს არის ნაწყვეტი სტრასბურგის სასამართლოს დასკვნიდან სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით, რომელიც დღეს გახდა ცნობილი. სასამართლომ საქართველოს სახელმწიფოს გირგულიანის ოჯახის სასარგებლოდ 50,000 ევროს გადახდა დააკისრა. პირდაპირი საუბარი ამ თემაზე დღეს ადვოკატ დავით ჯანდიერთან გვექნება. გადაცემის მეორე ნაწილში სასამართლოს დასკვნის შესახებ უკვე ეკა ბესელიასთან ერთად ვისაუბრებთ. Თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, დავით ჯანდიერია ჩვენი სტუმარი, ბატონო დავით, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. მადლობთ მოგზანებისთვის. Პირველ რიგში მე მაინტერესებს, როგორ შეაფასებთ სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას, რადგან რეალობა არის ესეთი. Სასამართლომ დააკისრა 50,000 ევრო საქართველოს სახელმწიფოს. Სხვა არაფერი არ უნდა დაეკისრებინათ, ეს საკმარისია თქვენი აზრით? Გაკმაყოფილებთ ასეთ გადაწყვეტილებას. Მოგესალმებით პირველ რიგში ტელემაყურებელს. Დღეს ძალიან ბევრი ითქვა და დაიწერა ამ გადაწყვეტილებაზე, ალბათ უფრო ბევრი ითქმება. Სწორედ იმიტომ, რომ თავიდან ავიცილო ყოველგვარი გაუგებრობა, ხელმომარჯვებული წამოვიდა გადაწყვეტილებით, რომ ზუსტად მოახდინო ციტირება იმ ადგილების, რომლებიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Მეც ვარ ციტატებით შეარაღებული, მაგრამ პირველ რიგში მოდით განაჩენზე ვისაუბროთ, კარგით? Ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ მატერიალური სახის კომპენსაცია განსაზღვრა და ეს იყო ერთადერთი რისკი, მოლოდინიც შეიძლებოდა ყოფილიყო ვალდებულების სახით. ჩვენს მიერ არ ყოფილა დაყენებული მოთხოვნა იმის თაობაზე, განსხვავებით იმ აზრისაგან, რომელიც გამოითქვა იუსტიციის სამინისტროს მიერ საქმის წინასწარ გამოძიებაში დაბრუნების თაობაზე, ასევე სხვა რაიმე დამატებითი მოთხოვნა. Ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო. Ანუ ასეთი მოთხოვნები თქვენ არ ჰქონდათ დაყენებული? არ ჰქონია ასეთი მოთხოვნა დაყენებული. მეტიც, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო არ არის უფლებამოსილი დაავალოს სახელმწიფოს, რათა ხელახლა დაიწყოს საქმის გამოძიება. სარეზოლუციო ნაწილში, ანუ გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილში. ასევე არ არსებობს ასეთი არაერთი პრეცედენტი ყოფილა. Არა. არ არსებობს ესეთი ვალდებულების შემცველი გადაწყვეტილება, თუმცა მას შემდეგ, რაც გადაწყვეტილება გადაეცემა აღსასრულებლად მინისტრთა კომიტეტს, ასეთ შემთხვევაში მინისტრთა კომიტეტი ხელმძღვანელობს გადაწყვეტილების აღსრულებას. არსებობს 2000 წლის რეკომენდაცია ნომერი 2 მინისტრთა კომიტეტის, რომელიც ითვალისწინებს, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც ადგილი ჰქონდა კონვენციით გათვალისწინებული უფლების დარღვევას, უნდა მოხდეს საქმის ხელახლა გამოძიება. Ერთი გარემოება საქართველოს ჰქონდა თუ არა ადგილი კონვენციაში? ბუნებრივია, რაც დაადგინა სასამართლომ. არსებობს გადაწყვეტილებები საქართველოს წინააღმდეგ უკვე მიღებული, მაგალითად საქმეზე დანილია საქართველოს წინააღმდეგ, გადაწყვეტილება დავთიანის საქართველოს წინააღმდეგ, რომელშიც ევროპულ სასამართლოს არ მიუთითებია, რომ ვალდებულია საქართველოს სახელმწიფო მოახდინოს წინასწარი გამოძიების განახლება და ხელახლა განხილვა საქმის, მაგრამ ორივე გადაწყვეტილებაზე, რომლებიც დღეს არის მინისტრთა კომიტეტის წინაშე, მინისტრთა კომიტეტის თხოვს დღევანდელი მდგომარეობით საქართველოს მთავრობას მოახდინოს გადაწყვეტილების აღსრულება. არ უნდა იწოდეს არავითარ ეჭვს ქალბატონი ბურჯელიანის და იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლებისთვის, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო განსაზღვრავს კონკრეტულად მხოლოდ მატერიალური სახის პასუხისმგებლობას, ადგენს კონვენციის შესაბამისი მუხლის დარღვევას, ხოლო შემდგომში თუ რა ღონისძიებები უნდა იქნეს გატარებული იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იქნეს კონვენციით გათვალისწინებული უფლება, ამას ხელმძღვანელობს მინისტრთა კომიტეტი, რომელიც განსაზღვრავს სახელმწიფო
სახელმწიფოსთან ერთად ამ ხონისებების განხორციელების სქემას. თუმცა მოთხოვნილი თანხა იყო 300.000 ევრო, ასე არ არის? მაშინ რატომ დავიდა საბოლოოდ ეს 50.000? იცით, მოთხოვნილი თანხა ყოველთვის არ შეესაბამება იმ თანხას, რომელსაც სასამართლო ანიჭებს ხოლმე მხარეებს. ეხლა ზოგადად მე მესმის. არა, არ არის ესე, ზოგადად მე მესმის ის დამოკიდებულება, რაც არის თანხასთან დაკავშირებით, მაგალითად თუ კი პარალელს გავავლებთ ადამიანის უფლებათა ინტერამერიკულ სასამართლოსთან, ანუ იგივე ხასიათის სასამართლოსთან, რომელიც ამერიკის კონტინენტზე მოქმედებს, იქ სასამართლო გაცილებით უფრო გულუხვია, ესე ვთქვათ. ევროპული ტიპის, ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში კომპენსაციის ოდენობა არის საკმაოდ მცირე და იგივე ძალიან ბევრი, ვთქვათ, უნივერსიტეტში პროფესორები არსებობს შესაბამისი სტატიებით ამასთან დაკავშირებით, რომ კომპენსაცია უნდა იყოს გაცილებით უფრო მაღალი, ვინაიდან ის ხდება, მისი დაკისრება ხდება სახელმწიფოს. თუმცა არ აქვს თუ არა კომპენსაციის რაოდენობას მნიშვნელობა იმ, ანუ რის გამოა ეს კომპენსაცია დაკისრებული? მიზეზს აქვს თუ არა? ამ შემთხვევაში რის გამო დააკისრეს სახელმწიფო 50.000? იმ 50.000 დოლარის, ევროს გადახდა უკაცრავად დააკისრეს სიცოცხლის უფლების უპატივცემლობის გამო, კონვენციის მეორე მუხლის უპატივცემლობის გამო, რაც დაადასტურა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ. ეს არის მთავარი, რის გამოც მოხდა ამ კომპენსაციის. კარგით, მოდით გავყვეთ დასკვნას. კეთილი. მე მცირე ციტატას გავაცნობ მაყურებელს, თქვენ უკვე იცით მთლიანად ეს დასკვნა როგორია. ასე ციტატა ევროსასამართლოს დასკვნიდან. გირგულიანის საქმის გამოძიებას აშკარად აკლდა დამოუკიდებლობა, მიუკერძოებლობა, ობიექტურობა და ამომწურავობა. პირიქით, საქმის მასალები მოწმობს, რომ შიდა ორგანოებს აკლდათ გულწრფელობა გამოძიების წარმოებისას. სასამართლო გაოგნებულია იმ ფაქტით, რომ სახელმწიფო ხელისუფლების სხვადასხვა ორგანოებმა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ, პროკურატურამ, სასჯელ აღსრულების დეპარტამენტმა, სასამართლოებმა, საქართველოს პრეზიდენტმა და სხვებმა იმოქმედეს ყველამ შეთანხმებულად, რათა ხელი შეეშალათ, რომ სამართალი აღსრულებულიყო ამ საზარელი მკვლელობის საქმეში. ეს არის შეფასებები, რომლებიც ნამდვილად არის დასკვნაში ასახული, მაგრამ ვერდიქტში რამდენად არის გამოხატული? Ანუ განაჩენში. ჩვენი მოთხოვნა მდგომარეობდა იმაში, ეს იყო უმთავრესი მოთხოვნა, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს ეცნო დარღვეულად სიცოცხლის უფლება. და ეს ასე მოხდა კიდეც. ეხლა რაც შეეხება ამ შეფასებას, ეს ფრაზა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ალბათ ძალიან ხშირად გახდება მომავალშიც მსჯელობის საგანი. და რატომ? ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს 60-წლიანი ისტორიის მანძილზე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს არასოდეს არ უთქვამს, რომ მიზანმიმართულად და შეთანხმებულად მოქმედებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, სხვადასხვა ინსტიტუტები პრეზიდენტის ჩათვლით, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირის ჩათვლით იმისათვის, რათა მკვლელობის საქმეზე გადაწყვეტილება არ დამდგარიყო და არ აღსრულებულიყო, მეტიც ხელი შეეშალათ. ეს არის ძალიან მძიმე გზავნილი, რომელიც უშუალოდ უკავშირდება იმ სიტუაციას, რომელიც არის უმთავრესად დაკავშირებული მართლმსაჯულების სისტემაში, საქართველოს მართლმსაჯულების სისტემაში, ანუ მოცემულ შემთხვევაში სასამართლო აფასებს ინსტიტუციური ხასიათის პრობლემას, რომელიც წინაპლანზე წარმოგვიდგება. ეს არის ძალიან მძიმე დასკვნა, როგორც წესი, როდესაც სასამართლო ახდენს თავის იურისპრუდენციაზე მითითებას, ყოველთვის ხდება შესაბამისი გადაწყვეტილებიდან მითითება. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ციტირება იქნება განსაკუთრებული მსჯელობის საგანი მომავალში საქართველოს. მაგრამ რაც შეეხება ვერდიქტს, დიახ, არის თუ არა აი ეს შეფასება თვითონ ვერდიქტში გამოხატული რამენაირად? ანუ რა ეკისრება სახელმწიფოს აი ამ დარღვევების გამო, რომელიც ახლა გავაცანით მაყურებელს? გეტყვით, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება ატარებს დეკლარაციულ ხასიათს. ანუ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს ვერცეთ გადაწყვეტილებაში ვერ ნახავთ განსხვავებით იმისა, რასაც დღეს ამტკიცებენ მთელი დღის განმავლობაში იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები, რომ კონკრეტული პირი სცნოს დანაშაულად. დღეს ვრცელდებოდა ინფორმაცია იმის შესახებ, თითქოს ჩვენი მოთხოვნა მდგომარეობდა იმაში, რომ შარდენის უფლის წევრები დამნაშავედ ეცნო ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. არც ერთი გადაწყვეტილება არ არსებობს სტრასბურგის სასამართლოსი, რომლითაც მან დამნაშავედ ცდო რომელიმე პირი. ეს არ არის მისი კომპეტენცია და შესაბამისად და გეტყვით, სწორედ აი ამას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ განაცხადა შემდეგი. სასამართლომ თქვა, რომ თუნდაც ის ოფიციალური ვერსია, რომლის მიხედვითაც, როდესაც გამოძიება ადასტურებდა, ამტკიცებდა, რომ კაფეს შიგნით არავითარ პრობლემას არ ჰქონდა ადგილი და რომ ინციდენტი, რომელიც შემდგომში ოქროყანას სასაფლაოზე მოხდა, უკავშირდება იმ ინციდენტს, რომელიც მოხდა კაფეს შესასვლელში, როდესაც სანდრო გამოდიოდა და ის გერონტი ალანიას შეხვდა, სასამართლო განსაკუთრებულ ყურადღებას ანიჭებს ამ გარემოებას, რომ თუნდაც ეს ოფიციალური ვერსია, რომ სანდრო გირგულიანი
იგინებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელთა მიმართ, მიანიშნებს, რომ ის იყო უკმაყოფილო და რაღაც არის ამონა შიგნით და არა გარეთ, როდესაც ბატონი ალანია დაინახა და არავითარი ნასტუბობა მასთან არ აკავშირებდა და არც პოლიციის მუნდირში იყო გამოწყობილი. ერთი წუთით, აი მაგ მომენტზე შევაჩერებ მაყურებლის და თქვენს ყურადღებას. ნიშნავს თუ არა ეს იმას, ზუსტად რომ საქმე არის თავიდან გამოსაძიებელი? რა თქმა უნდა, და გეტყვით რატომ. Გამოძიების დროს, როდესაც იყო საკითხი დაყენებული იმის თაობაზე, რომ ეს ვერსია გადამოწმებული იყო, იგი არ იქნა გადამოწმებული. Შესაბამისად, ჩვენი მხარე ამაზე მუდმივ აპელირებას ახდენდა. Ასევე ახდენდა აპელირებას ვიდეო ჩანაწერზე, რომელიც არ იქნა დაზარალებულისთვის გაცნობილი. Ასევე ახდენდა აპელირებას იმ სატელეფონო საუბრებზე, რომლებიც სრულყოფილი სახით არ იქნა წარმოდგენილი და ამოღებული გამოძიების მიერ. ევროპულმა სასამართლომ სიცოცხლის უფლების დარღვას ნუ რამდენიმე ასეთივე კომპონენტის გამო. Პირველი იმის გამო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიება არ იყო დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი, ეს ცალკე საუბრის საკითხია, განსაკუთრებით იმის გამო, რომ პროკურატურის მიერ შემუშავებული ვერსია არ იყო სწორი, მან ასევე აღნიშნა, რომ ოთხი პირის განთავისუფლება არ შეესაბამებოდა ევროპულ სტანდარტებს, მან ასევე აღნიშნა, რომ სიცოცხლის უფლების დარღვას იმის გამო ჰქონდა ადგილი, რომ მოცემულ შემთხვევაში ოფიციალური ვერსია ამყარებდა სწორედ იმ მოსაზრებას, რომელიც დაზარალებულს ჰქონდა. ეს არის მთელი რიგი და ასევე სატელეფონო საუბრები, რომლებიც არ იყო ამოღებული. ასევე იმის გამო, რომ კონკრეტულად არ იყო დაკითხული ის ადამიანები, რომელთანაც კავშირი ჰქონდა ბატონ გელონტი ალანიას დანაშაულის ღამეს. Ასევე არ იყო დადასტურებული, ვინ სარგებლობდა ბატონი ახალაიას ტელეფონით, როდესაც ბატონ ბატონ ალანიას უკავშირდებოდა. Ანუ სასამართლოს მიერ დადგენილი იქნა, იდენტიფიცირებული იქნა ხარვეზები, რომელთა გამოც მოხდა სიცოცხლის უფლების უპატივცემლობის დადგენა. შესაბამისად, როდესაც დადგება საკითხი იმის თაობაზე, რომ უნდა მოხდეს კონკრეტული გადაწყვეტილების, ამ გადაწყვეტილების აღსრულება, ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი არის ის, რომ ძიება იყო ხარვეზებით, იდენტიფიცირებულია ეს საკითხები, რომლებიც უნდა ყოფილიყო სხვაგვარად წარმოებული ძიების დროს, შესაბამისად ისინი უნდა იქნეს გასწორებული. გასწორებული რას ნიშნავს? თავიდან უნდა მოხდეს ძიება. ერთის მხრივ, შემდგომარეობაში ის სამინისტრომ დღეს განაცხადა, რომ ისინი კატეგორიულად არაპირებენ ამ საქმის თავიდან გამოძიებას. ნუ მე ამგონია და რომ ეს დასკვნა მათ არანაირად არავალდებულებს თავიდან. ნებრივი ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაში არ იქნებოდა მითითება იმის თაობაზე, რომ წინასწარი გამოძიება მომხდარიყო და ეს ვალდებულება ჰქონდა. ასეთი არც ერთი გადაწყვეტილება არ არსებობს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს 60-წლიანი ისტორიის მანძილზე. ხა ეს არის რაღაც ახალი. საუბარი არის იმაზე, რომ ყოველთვის, როდესაც ადგილი აქვს ძიების უკანონო წარმართვას. Yeah. და მე მოგიყვანით მაგალითები, რომლებიც კანონიერ ძალაშია შესული. ეს არის დანელიას მაგალითი, yeah. რომლის დროსაც სასამართლოს გადაწყვეტილებაში არ ყოფილა მითითებული, რომ ძიება უნდა მოხდეს. ადამიანის უფლებათა ევროპულმა მინისტრთა კომიტეტმა განსაზღვრა, რომ საქართველოს იმისათვის, რომ აღმოფხვრული იქნას ის გარემოებები, რომლებმაც მიიყვანა საფუძვლად სასამართლო, რომ დაედგინა კონვენციის შესაბამისი მუხლის დარღვევა, ამისათვის საჭირო იყოს წინასწარი გამოძიების ხელახლა წარმართვა. აქ გვაქვს სწორედ ამ შემთხვევასთან საუბარი. რაც შეეხება იმ გარემოებას, რომელიც არის დაკავშირებული ვიდეო კასეტასთან და იმ ჩანაწერთან დაკავშირებით, განსაკუთრებით შემაშფოთებელი უნდა იყოს ის, რაც განაცხადა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ, როდესაც დარღვეულად ცნო კონვენციის ის მუხლი, რომელიც ითვალისწინებს ევროპის სასამართლოსთან საქართველოს ხელისუფლების თანამშრომლობის ვალდებულებას, როგორც კონკრეტულ მხარეს ამ კონვენციის, და მას აქვს არამხოლოდ იურიდიული, არამედ პოლიტიკური დატვირთვაც, და იმის გამო, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს საქართველოს ხელისუფლებამ გარკვეული მტკიცებულებები წარუდგინა დაგვიანებით, ეს ერთი. იმის გამო, რომ საქართველოს ხელისუფლებამ წარუდგინა ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს კონკრეტული მტკიცებულება ვიდეო ჩანაწერი 68 წამი, ნაცვლად 1 საათისა და კონკრეტულად ამას ამბობს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლო გადაწყვეტილებაში, ადგილი ჰქონდა კონვენციის 38 მუხლის დარღვევას, რომელიც ითვალისწინებს თანამშრომლობას სახელმწიფოსთან ამ ვალდებულებას, შესაბამისად ეს საკითხი, ის რომ საქართველოს არ ითანამშრომლა
Europul s-a samartlus tân, ezic neva catanii sa parlamentul asambliaze, Europul s-a damins plebata, s-a pciuși, ez gahteba, s-a varaudut, s-a cmaut, s-a tăiat, s-a pasabis politicul, s-a pasabis s-a dat. Ca să gebia, vadon David, da, spuneți Mihedui, gamuzieba, s-a idumlot, tava data halaia, cu dischem zvanele, zedam hedulot, da, isak mek emisive colege, bismizdami, da, cum de barebuli, pire bismir, cea de nili dane șauli, sak mek, oamestani stava din popebuda, imgame șarden barși, tum sa me orim hriu. S-a samartlu micniarul materialul, ნაწილში სიცოცხლის უფლება არ დარღვეულა, რადგან 4 პირი არ მოქმედებდა რაიმე ოფიციალური ოპერაციის განხორციელების ფარგლებში და ისინი უფრო პირადი მოტივით მოქმედებდნენ, ვიდრე სახელმწიფოებრივი ან საჯარო განზრახვით. Ამ გადაწყვეტილებას არ დაეთანხმა სამი მოსამართლე, ესენი არიან სერბი პოპოვიჩი, ლიტველი იოჩიენი და პორტუგალიელი კაბრალ ბარეტო, რომლებმაც განსხვავებული მოსაზრებები დაურთეს საქმეს. Modita am națiunile vise obrot. Ti cotuare scălăze principiului națiunii. Anu isom. Da, dar buni coram oficialuri pirebi. Măcume de bine rugurți oficialuri pirebi. Esari cu colaze. Dar ar rugurți să se tocat erzo adamiani bi am șent hoș. Esari cu colaze principiului națiunii am sacmis. Tunca sistemul suplebi supatitul nu băsesc geba ori elemente scan. Esaris arsebiti naționali romazest cu un saurut, dar meori naționali procedurul naționali romelici situaliștips. Imasrom săhamți po aris pasucosu câbeli imizgamo rom tieba arasulat zari marta imizgamo rom espirebi gamo ușo garet. Adam ien supleba ta Europa masasa martlum tkoa rom. Mutsem mutsem tchovashi esot chipiri. Arăsulib de oficial urmăvaleobas, de kerzop iri statusit im opevodnen. Mutsimul șin tuași arkon de adgili poliției operației, de ezgahta sapuțueli, imisatuis, rata Europul s-a samrlusit corum, mutsimul șin tuași sahamcipus pasuhuz gububa, organizat gububa, da amnațilși. Miuhedavat imisarum, manarnișna, rum situțiile suplebis darvovas, sakartul sahamcipus mir, conda adgili. Ehla, ako, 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 Vagzelept, pirda pisau, barda, ujandirta, vadno David, sa samartul micni aromatari, urnat, ce si tot scrisul pleba, arda, rola, radgan od hipiri, arma, cum te vedea, mi-au oficialuri, operații, zganhorțele, bisparleu, ștunța. Ari sunt teleri genuansebi, rom magalitat tundat mancane bi, și negan sa ministros, rom sa cisni vergamu, i renebne, rom ar opiliune, am sa ministros, tanem șomnebi. Ert mahmam gadat scuita. Ert mahmam gadat scuita, a fi o samze, gaipo, zalian este sa interesat, am otri o aduc musamartle, sa cartul dan specialul at miulenii musamartle, patoni adeișuli, romac misa sa cinea de go hma. Da, și să pămisă alte balanțe ca de aiți vrut, umța SR gansa cu trebuie mișnulăvan de țalien principiului vine de nebismerși în troși și un smir, dar e nevolui o motone să suple de supate să nu bizgamură, dar de sprăbili ne s-a cartul ține de că s-a samartul smir. E hara ce e bă, am națel ca de scotile bisas. S-a samartul aici cu ești ardeau în nebia, rom. Camuc în nebulic ne și negan s-a cutat să ministrus, ca în cargule bășii ar se bule automobile. Გამოყენებული იქნა იარაღი შინაგან საქმეთა სამინისტროსი ამ დანაშაულის ჩასატანად. Გამოყენებული იქნა პროფესიული ურთიერთობები, ვინაიდან ბატონი გერონტი ალანია გახლდათ სხვა მოძელადე პირთა ზემდგომი, იერარქიულად ზემდგომი პირი. სასამართლომ მიანიჭა მნიშვნელობა არა კონკრეტულად იმ ღირებულებებს, ადამიანურ მატერიალურ ღირებულებებს, რომლებიც იქნა გამოყენებული იმის ამ პირთა მიერ, არამედ იმ ხასიათს ჰქონდა თუ არა მოცემულ ქმედებას შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან პოლიციური ხასიათი. ანუ ეს არ იყო სპეცოპერაცია, ეს არ იყო პოლიციის მიერ, ეს არის ახალ და ლეგიტიმურ მიზანს, ანუ იმ მიზანს, რა მიზანიც უნდა ასაზდოებდეს და რა მიზანსაც ემსახურება პოლიცია. ეს იყო ერთადერთი, თუმცა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. Ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ კონკრეტულად ჩაწერა, რომ მოცემულ შემთხვევაში მას ეს დასკვნა გამოაქვს იმ ოთხი პირის მიმართ, რომელთაც სიმბოლური სასჯელი მოიხადეს და რომლებიც არიან დამნაშავეები მოცემულ საქმეზე და არა იმ პირების მიმართ, რომლებიც არიან შარდენის უფლის წევრები. დღეს იუსტიციის სამინისტრო ცდილობდა ედასტურებიან მთელი დღის განმავლობაში.
ის რაც არ შეესაბამება სინამდვილეს, რომ თითქოს იმით, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ თქვა, რომ ეს პირები, მოკლედ ადგილი არ ქონდა მოცემულ შემთხვევაში ოფიციალურ პირებთან ურთიერთობას, ამ საქმიდან გამომდინარე, საუბარი იყო ყველა პირზე, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს უმაღლეს თანამდებობის პირებზე, რომელთა თაობაზე საფუძვლიანი ეჭვი არსებობს, რომ ისინი რომ მათ შეუკვეთეს სწორედ ეს დანაშაული, რაც შემდგომში აღსრულებული იქნა სწორედ ამ ოთხი პირის მიერ, რომელთა სიმბოლურად მოიხადეს სასჯელი, არამედ კონკრეტულად ამბობს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, რომ მოცემულ შემთხვევაში საუბარი აქვს იმ ოთხ პირზე, რომელთა პასუხისგებლობაც შიდა კანონმდებლობით განისაზღვრა. ანუ დასტურდება თუ არ დასტურდება სასამართლოს დასკვნის მიერ, რომ შეკვეთილი იყო უმაღლესი თანამდებობის პირების მიერ. სასამართლო ამბობს, კონვენციის 38-ე მუხს ჰქონდა ადგილი, იმიტომ რომ დარღვევას, იმიტომ რომ არ მოუწეს ის მტკიცებულებები, არ წარუდგინეს სასამართლოს ის მტკიცებულებები, რომელთაც შეეძლო დაედასტურებინა ის კავშირი. ანუ არ არსებობს სასამართლო ამ კავშირს, არსებობს ამ კავშირს, მაგრამ ამბობს, რომ არსებობს ეჭვი ამ საქმის, ამ კავშირის შესახებ და რომ ეს ეჭვი არ იქნა გამოძიებული და არ იქნა ეს ეჭვი არ იქნა გაფანტული და ეს საკითხი არ იქნა გამოძიებული. სწორედ ამიტომ, როდესაც დადგება საკითხი ამ საქმის ხელახალი ძიების წარმართვის თაობაზე, ამ გადაწყვეტილების აღსრულებაზე, ბუნებრივია დადგება საკითხი იმის თაობაზე, იყო თუ არა ასული ბატონი დათა ახალაიას მანქანით, ბატონი ოლეგ მელნიკოვი ოქროყანას სასაფლაოზე, ასევე რა კავშირი არსებობდა სუფრის წევრებსა და იმ ოთხ პირს შორის. სასამართლო ამბობს, რომ არ არის დადგენილი ის ტელეფონის ნომერი, რომელთანაც კავშირში იყო ერთის მხრივ ბატონი გერუნტი ალანია, მათ შორის დანაშაულის ჩადენის შემდეგ და სანდროს მოკლის შემდეგ და ასევე მეორეს მხრივ სუფრის წევრებს შორის, ასევე ვინ ურეკავდა კონკრეტულად ბატონ ალანიას დონაძის ტელეფონიდან და სხვა გარემოებები. ანუ სასამართლოს გადაწყვეტილებიდან ერთნიშნულოვნად გამომდინარეობს, რომ არ არის გაფანტული ეჭვები იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება სუფრის წევრების კავშირს მოცემული დანაშაულის ჩადენასთან მიმართებას. და ეს რას ნიშნავს? რომ არ არის დღეისათვის ეს დადასტურებული. ეს ნიშნავს იმას, რომ სწორედ რა გაგრძელებას გულისხმობს შემდეგში. ეს ნიშნავს სწორედ იმას, რომ მოცემული გადაწყვეტილება, როგორც ყველა გადაწყვეტილება, უნდა აღსრულდეს და ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაში გაკეთებული ჩანაწერები, რომ რომ ქონდა ადგილი კონვენციის დარღვევას, ამ გარემოების გამო, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს გარემოება უნდა იქნას გამოკვლეული, ეს გარემოება უნდა იქნას შესაძლებელი ეროვნული ორგანოების და საქართველოს ხელისუფლების მიერ. მაგრამ თუ არ სიტყვიან, ანუ თუ პოლიტიკური ნება არ იქნება იმის, რომ გამოიკვლიონ თავიდან ეს საკითხი, მაშინ რა ხდება? გეტყვით, საერთოდ გადაწყვეტილების აღსრულება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსი არის ძალიან რთული, კომპლექსური იურიდიული და პოლიტიკური პროცედურა. როგორც ეს არის შეფასებული, არის ევროპის ადამიანის უფლებათა ევროპის ასამბლეის რეზოლუცია 1516, სადაც ამაზე არის სწორედ საუბარი. სასამართლო ვალდებული არის ადამიანის უფლებათა, უბრალოდ მინისტრთა კომიტეტი ვალდებული არის, რომ გაუწიოს ზედამხედველობა გადაწყვეტილების აღსრულებას. პირველ რიგში გაიწერება კალენდარი, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს იმ ღონისძიებების გატარება, ანუ ინდივიდუალური ღონისძიებები ბატონი გურამისთვის მოცემულ შემთხვევაში და ზოგადი ღონისძიებები, თუ კი საჭირო არის გარკვეული კანონის შეცვლა მაგალითად. ეს არის პირველი 6 თვის განმავლობაში, პირველი ეტაპი ტარდება, შემდგომი 6 თვის განმავლობაში და თუ არ აღსულდა, მოხდება კვლავ დღის წესრიგში დაყენება მინისტრთა კომიტეტის დღის წესრიგში, რომლის შემადგენლობაში შედის 47 წევრი სახელმწიფოს საგარეო საქმეთა მინისტრები. თუ კი საქართველოს ხელისუფლება, როგორც ერთ-ერთი ხელშემკრული მხარე, არ აღასრულებს ამ გადაწყვეტილებას და იმ ხარვეზებს, რომელთა გამოც იქნა დარღვეულად ცნობილი სიცოცხლის უფლება და სხვა მუხლები, ასეთ შემთხვევაში მინისტრთა კომიტეტი არის უფლებამოსილი, კონვენციის 46-ე მუხლის მეოთხე ნაწილი არეგულირებს ამას, მიმართოს სასამართლოს, რათა სასამართლომ დაადგინოს, ქონდა თუ არა ადგილი მოცემულ შემთხვევაში პირველი მუხლის დარღვევას, ეს ითვალისწინებს სახელმწიფოს ვალდებულებას, რათა უზრუნველყოს ყველასათვის ის უფლებები და თავისუფლებები, რაც არის კონვენციაში გადმოცემული. ამის შემდეგ ეხსნება უკვე გზა, ეხსნება გზა მინისტრთა კომიტეტს, რათა მიიღოს დიპლომატიური და პოლიტიკური ხასიათის ზეწოლები. ისეთი დიდი სახელმწიფოებიც კი, როგორიც არის თურქეთი, ისეთი დიდი სახელმწიფო, როგორიც არის რუსეთი, ვერ მიდის წინააღმდეგ მინისტრთა კომიტეტის, რათა აღასრულოს ევროპის სასამართლოს სახელმწიფო და კონკრეტულად ამ შემთხვევაში იუსტიციის სამინისტრო, რომლის განცხადებაც გავრცელდა დღეს და თინა ბოჭალიანმა ეთერშიც ისაუბრა, აცხადებს, რომ ერთადერთი, რაც მათ ეკისრებათ, ეს არის სწორედ 50,000 ევრო და ისინი არ არიან დიდად შეშფოთებული ამ გადაწყვეტილებით.
გადაწყვეტილების მიხედვით საქართველოს ვერ დაეკისრებოდა სხვა რამ. ისინი ვერ ხედავენ გაგრძელებას, ვერც სხვა იმ საქმეებზე, რომლებზეც მოგახსენეთ და რომლებიც არის უკვე მინისტრთა კომიტეტის განხილვის საგანი და რომლებშიც, რომელთა გადაწყვეტილებაშიც კიდევ მეორე ბარ არის მითითებული, რომ საქართველომ უნდა უზრუნველყოს ხელახლა წინასწარი ძიება, მაგრამ რომელთა თაობაზეც მინისტრთა კომიტეტი ავალებს საქართველოს მთავრობას, რომ უზრუნველყოს ხელახალი ძიება. ბატონ დავით, ერთი მომენტი. Ერთი ფაქტორი. Mi am deși negăsit că sami susțin dacă avșire boli momente romele să zicem că trebuie să mergem cam ochis. Kibaton da, sunt deși negăsit că dacă sunt deși negăsit că saubari imaze rom camuzi eva romele zic nets armoe boli arac ma copile bdaim standarde sunt lebit sariz gatul este nevoie meore muhlet. Ra muhtam un semnul șem trovașe. Europul ma con să se martom da adgine rom adgili conda. Sisusul suple bis dar hovas ram dinimi factoris mire am camuzi eva strus. Ese po erti garemoe eva romele zic că avșire deva și negăsit că trebuie să mergem strus meore საქართველოს პროკურატურას და იუსტიციის სამინისტროს და მესამე სასამართლო ხელისუფლებას. Პირველ შემთხვევაში სასამართლო შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებით თქვა სასამართლომ, რომ ბატონ დათა ახალაიას არ ქონდა უფლება, რომ ეწარმოებინა მოცემული გამოძიება და პირდაპირ ამბობს, რომ ყველაზე კარგი გადაწყვეტილება შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და გაუგნებელი რომ გაეტანა სამინისტროს ფარგლებიდან გაუგნებელია, დიახ, იმის გამო, რომ პირადად შინაგან საქმეთა მინისტროსთვის იყო ცნობილი, რომ ამ დანაშაულში მონაწილეობას იღებდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირები და ასევე ამ დანაშაულთან იყო დაკავშირებული მისი ოჯახის წევრები. Ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ეხება გამოძიების დამოუკიდებლობას და მიუკერძოებლობას. მეორეს მხრივ, გენერალური პროკურატურის მიერ წარმოებული ძიება, რომლის თაობაზე ამბობს სასამართლო, რომ თუკი სიტყვას უთქვეთ შეცდომაში შემყვანი იყო, პირდაპირ ამბობს სასამართლო, რომ დაკითხვის ოქმები იქნა გაყალბებული პროკურორების მიერ. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვერსია იქნა წაყვანილი იქეთკენ, რათა არ დადასტურებული იყო მომცემის ვერსია, რომელიც არსებობდა. Ეს რომ საერთო ძალისხმევა იყო, საერთო ძალისხმევა იყო და სასამართლოთა მხრიდან არის საუბარი იმაზე, რომ თვალი იქნა დახუჭული სასამართლოს მიერ იმ მრავალ დარღვევასთან დაკავშირებით, რომელსაც ადგილი ჰქონდა და როგორ იქნა თანასწორობის უფლება, თანასწორობა მხარეთა შორის არაუზრუნველყოფილი, ასე ვთქვათ, დარღვეული სასამართლოს მიერ, რასაც განსაკუთრებულად მძიმე შეფასება მიეცა სასამართლოს. გასაგებია, ანუ დავთ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, ეს არის ქართველი მოსამართლე. Yeah. რომელმაც პრინციპში საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი ითამაშა გადამწყვეტ მომენტში, როდესაც ის იყო იმ ოთხ მოსამართლეს შორის, რომელმაც დაუჭირა მხარი თქვენი მხარისთვის არც თუ მისაღებ გადაწყვეტილებას. Არის თუ არა ინტერესთა კონფლიქტი, როდესაც ასეთი საქმის განხილვაში და დასკვნის მიღებაში ქართველი მოსამართლე იღებს მონაწილეობას? Კეთილი. თანაც ხმის უფლება. აპრობირებული პრაქტიკა არის, მაგალითად, იგივე ჰააგის მართლმსაჯულების უმაღლეს სასამართლოში ყველა წევრი სახელმწიფოს არ ყავს თავისი წარმომადგენელი მოსამართლე, მაგრამ როდესაც კონკრეტული სახელმწიფოს ან სახელმწიფოს მხრიდან არის მიმართული გარკვეული პრეტენზიები სხვა სახელმწიფოს ან საერთაშორისო ვალდებულებას ეხება, ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო უფლება მოსილია დანიშნოს ad hoc მოსამართლე, სპეციალურად მიმდინარე მოსამართლე, რომელსაც აქვს ერთი ფუნქცია. სასამართლოსთვის, რათა სასამართლოს მიეწოდოს უფრო მეტი ინფორმაცია გარკვეული სახის ადმინისტრაციული პრაქტიკის იურიდიული ნიუანსების შესახებ, ვინაიდან ის არის უფრო ახლოს შიდა სისტემასთან დაკავშირებული. მაგრამ სასამართლო მოსამართლე დანიშნო არის ძალიან რთული, ძიმე პროცედურა და ის აკმაყოფილებს ძალიან ბევრ სტანდარტებს, რასაც ჩვენ შემთხვევაში არა აქვს ადგილი. საქართველოში ყველა მოსამართლე არის დანიშნული ერთმართველობის პირობებში და ბუნებრივია საქართველოდან მიბლენილი მოსამართლე მიუკერძოებლობის და დამოუკიდებლობის თვალსაზრისით მე არ მინდა რაღაც განსაკუთრებული ეჭვი შევიტანო, მაგრამ ბუნებრივია ის არის კონკრეტულად მიბლენილი გარკვეული საქმისათვის და თუკი მის განსხვავებულ აზრს წავიკითხავთ და მის მიერ ხმის მიცემას ფაქტი არის და ამას არავინ არ ვერავინ ვერ გაიქცევა, რომ მან მისცა ხმა საქართველოს სასარგებლოდ და ჩვენი პოზიციის საწინააღმდეგო ხელისუფლების სასარგებლოდ. ხელისუფლების სასარგებლოდ, მათ შორის იმ ნაწილშიც, რომელიც ეხება დარღვევას 38 მუხთან დაკავშირებით, რომელიც დააკისრა. Ანუ რომ არ ყოფილიყო აი ამ ქართული მოსამართლის ფაქტორი, როგორ ფიქრობთ, როგორ იქნებოდა ვერდიქტი? Ну, რომ არ ყოფილიყო ქართული მოსამართლის ფაქტორი, ასეთ შემთხვევაში ხმები განაწილდებოდა 7 მოსამართლე უნდა ყოფილიყო. ეხლა გარდა ამის არსებობს ერთი გარემოებაც, რა თქვენ იცით, რომ ქალტონი ნონა წუწურია არის მოსამართლე, საქართველოს მოსამართლე, რომელიც პერმანენტულ საწესებზე არის იქ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში როგორც წესი, ad hoc მოსამართლეს არ შეუძლია გააკეთოს ის და იყოს იმდენად რადიკალური და დამცავი სახელმწიფოს პოზიციის, როგორც ეს შეუძლია ადამიანს, რომელიც იქ უნდა დარჩეს.
გასაგებია. Რაც შეეხება შეწყალების მომენტს, თქვენ სურდათ აზრის დაფიქსირება. Შეწყალების მომენტთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი პასაჟი ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოსი. Ჯერთი სასამართლო განსაკუთრებული გულისტკივილით აღნიშნავს იმ ადგილს, რომელიც ეხება სამოტივაციო ნაწილს, სადაც არის საუბარი თითქოს ამ მოქალაქეებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს, თითქოს ამ პირებმა მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა მოქალაქეებს და მათ მიერ არ ქონდა ადგილი სინამდვილეში იმ მკვლელობას. სხვა შორის, მკვლელობის ნაწილთან დაკავშირებით უნდა ითქვას, დღეს კეთდებოდა რატომღაც ზოგიერთი პოლიტიკოსისგან განცხადება, რომლებიც არ იცნობენ ამ საქმის მასალებს და საქმის მასალებთან აშკარად შეუსაბამო დასკვნები და მათ შორის გადაწყვეტილებასთან შეუსაბამო დასკვნები იმის თაობაზე, რომ სასამართლომ არ ცნო დარღვეულად მესამე მუხლი წამების აკრძალვა. სასამართლომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო განაცხადა ესეთი რამ, რომ იმდენად ახლოს არის დაკავშირებული მოცემულ საქმესთან, სიცოცხლის უფლების უპატივცემლობასთან ის, რაც მან განიხილა მეორე მუხლის ქვეშ წამების საკითხი, იმდენად ახლოს არის გასაჩივრების ეფექტური საშუალება მეცამეტე მუხლი და იმდენად ახლოს არის მეექვსე მუხლის სამართლიანი სასამართლოს უფლება, რომ მან ცალკე ამ საკითხებზე არ იმშელა. მეტიც, მეექვსე მუხლთან დაკავშირებით სასამართლომ თქვა, რომ მეექვსე მუხლი მოცემულ შემთხვევაში აბსორბირებულია, ანუ მეორე მუხლთან დაკავშირებით, რომელზეც მან დადგენა კონვენციის დარღვევა, დადგენა სიცოცხლის უფლების, შეიცავს დასკვნებს სასამართლოს სამართლიანობისა და მიუკერძოებლობის შესახებ და მეტიც, პირდაპირ აქვს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს ამ გადაწყვეტილებაში ნათქვამი, რომ ადგილი არ ჰქონდა დამოუკიდებელ და მიუკერძოებელ სასამართლოს. Და მესამე მუხლთან დაკავშირებით არსებობს ესეთი პასაჟი, სასამართლომ თქვა ძალიან გარკვევით, რომ უცნაური არის ჯერთი მისთვის, რომ არასწორი კვალიფიკაციით მოხდა ამ საქმის წარმართვა, როდესაც 12 ჭრილობა ჰქონდა ყელში. სადისტურად ეს ფრაზა არ არის ნათქვამი, ეს ჩემი ფრაზა არის მიყენებული, როგორ მოხდა ის, რომ განზრახ ჭრილობის მიყენებისთვის, ჯანმრთელობისთვის მიყენებისთვის აღიძრა საქმე და წარიმართა. და მეორეს მხრივ ის არის განცუფრებული იმ შეფასებით შიდა ინსტანციებში, როდესაც ლაპარაკი არის, რომ მან ეს დაზიანებები, რომლებიც სანდრო სხეულზე იყო განვითარებული, ეკალ ბარდებზე და ბუჩქებზე მიიღო. ეს არის პირდაპირი განაცხადი, რომელიც ეხება კონკრეტულად ამ ნაწილს. რაც შეეხება შეწყალებას, მე მინდა დავასრულო ამ ნაწილში და გითხრათ, რომ ის არის ზუსტად ეს სიტყვა, გაუგნებულია იმ ფაქტით, რომ ორი წლის შემდეგ პრეზიდენტმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. და სხვა შორის, არის ერთი პასაჟი ძალიან საინტერესო სასამართლოსი, რომელშიც აღნიშნავს, რომ რატომღაც რომ ჩაითვალა, რომ საზოგადოებისთვის მისაღები იქნებოდა 3 წლისა და 6 თვის შემდეგ ამ ხალხის გამოსვლა. სასამართლო აღნიშნავს იმასაც, რომ შეწყალება არ უნდა მომხდარიყო და ამან გააძლიერა დაუშვებლობის სინდრომი. Მაგრამ რა შეცვლის რეალობაში ევროსასამართლოს აი ეს გაუგნება, როგორც დასკვნაში არის აღნიშნული? Რეალობაში რა შეიძლება ამით, ამ შეფასებით? მოგახსენებთ. Სამწუხაროდ საქართველოში დღეს განკეთებული კომენტარების ფონზე და იმის ფონზე, რომ ხშირად არ ხდება ხოლმე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების მსჯელობა, ანალიზი, ეს აძლევს ხელისუფლების ზოგიერთ წარმომადგენელს შესაძლებლობას თავისი ინტერპრეტაცია მოახდინოს. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, გადაწყვეტილებაში ვერ იქნებოდა მითითებული საქართველოს ვალდებულება, რომ მან დაიწყოს წინასწარი გამოცდილება. მოცემულ შემთხვევაში სასამართლომ დაარღვია სიცოცხლის, თქვა რომ ჰქონდა დარღვევა, შესაბამისად ხარვეზები, რომელთა გამოც მან მიიჩნია, რომ ჰქონდა დარღვევა სიცოცხლის უფლების, ისინი უნდა იქნეს აღმოფხვრილი. ეს შესაბამისად დარღვევის ხასიათიდან გამომდინარე შეიცავს მხოლოდ ერთ დასკვნის გაკეთების შესაძლებლობას, ის რომ უნდა მოხდეს წინასწარი გამოძიება ხელახლა და უნდა მოხდეს იმ ადამიანთა პასუხისმგებლობის განსაზღვრა, რომელთა თაობაზეც საკმაოდ დასაბუთებული ეჭვი არის. და თქვენ რა ძალისხმევას უნდა მოხდეს? პირველი ჯერ დავასრულებ და გეტყვით ამას. აუცილებლად უნდა მოხდეს შებრუნება იმ ოთხი პირის საპატიმრო პირობებში, რომლებიც შეწყალებული იქნენ. აქ არ არის დღეს გაკეთდა კომენტარები საკმაოდ არასწორი. აქ არ არის საუბარი მათ მიმართ ხელახლა ბრალის წაყენებაზე, არამედ უკვე მისჯილი სასჯელი უნდა იქნეს. მაგრამ ისინი არიან შეწყალებული, რამდენად? არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლომ გარკვევით თქვა, რომ მათ ამ ადამიანებს არ მოუხდიათ სასჯელი. შემდგომ ოქმების გაყალბების გამო, პროკურატურის მიერ ოქმების გაყალბების გამო, ბუნებრივია, უნდა აღიძრა სისხლის სამართლის საქმე იმ გამომძიებელთა მიმართ, ვალერი ლაცუსბაია, ალექსანდრე მგელაძე, რომელთაც აწარმოეს, და ასევე პროკურორები, იქ მოსამართლეები, რომელთაც აწარმოეს ოქმების გაყალბება. და რაც მთავარია, იქედან გამომდინარე, რომ არ ყოფილა დადგენილი ის კავშირი, რაც არსებობს სუფრის წევრებს
და იმ მოვლენებს შორის, რომლებიც შემდგომში განვითარდა ოქროყანას სასაფლაოზე, უნდა მოხდეს ამ გარემოების გამოკვლევა. გასაგებია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. Ერთი გარემოება, რომელიც მინდოდა აუცილებლად, დიახ, რომელიც მინდოდა აუცილებლად მეთქვა, გადაწყვეტილება, რომელიც კანონიერ ძალაში არის შესული, გირგვლიანის საქმეზე სამოქალაქო სარჩელი, მოხდა ამ გადაწყვეტილების ახსულების თავიდან ნაწილების მიზნით, იმ ქონების გასხვისება, რომელიც იყო დაყადაღებული ბატონი ხაჭაბას ქონების და იმ შემთხვევაში მინდა გავაკეთო განცხადება. Მისთაობაზე თუ კი სულად არ მოხდება ამ გადაწყვეტილების ახსნილება, მაშინ მივმართავთ, რა თქმა უნდა, სასამართლოს ამ უპატივცემლობის გამო გადაწყვეტილების, რომელსაც ჰქონდა. დიდი მადლობა. დავით ჯანდიერი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ეკაბეს ელიასთან ერთად დაუბრუნდებით. Თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ეკაბეს ელია ჩვენი სტუმარი, ქალბატონო ეკა, მოგესალმებით. მოგესალმებით და გილოცავთ ბრწყინვალე აღთქმას ჩვენს სულ საქართველოს. ქალბატონო ეკა, პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი შეფასება იმ დასკვნას დაკავშირებით, რომელიც დღეს გახდა ცნობილი გირგვლიანის საქმეზე. გულისხმობს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს. Მე ველოდებოდი, ისევე როგორც საზოგადოების დიდი ნაწილი მოუთმენლად ამ გადაწყვეტილებას. Ველოდი რომ გადაწყვეტილება იქნებოდა ყოველ შემთხვევაში საქართველოს მთავრობის საწინააღმდეგო, რომ საქართველოს ხელისუფლება წააგებდა ამ საქმეს ევროპის სასამართლოში, სწორედ ასეც მოხდა და განსაკუთრებით მნიშვნელოვნად მიმეჩნია, რომ სწორედ ამ დღეებში გამოცხადდა გადაწყვეტილება და მისი დასაბუთებულობა, ანუ არგუმენტაცია, რომელიც გადაწყვეტილებას მოყვა, მე ვფიქრობ, არის უაღრესად საინტერესო და მნიშვნელოვანი. როგორი ისეთი მოზეიმე სახით არ უნდა გააკეთოს ხელისუფლების წარმომადგენლებმა კომენტარები ამ საქმეზე, რომ თითქოს არაფერი საგანგაშო არ ხდება და მე რა რომ რამდენიმე მუხლის დარღვა ცნო ევროპის სასამართლო, მე ეს ესე არ არის. მით უმეტეს ამ კომენტარებს დღეს როდესაც ვისმენდი, აკეთებდნენ სწორედ ეს ადამიანები, ვინც ცოტა ხნის წინ გვიყვებოდა, როგორ დიდი გამარჯვება, რომ ჰააგის სასამართლო საქართველოს საჩივარი არ დააკმოყოფილა და პროცედურული ნორმების არასწორად გავლის გამო დააბრუნა უკან. ასე რომ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმას, რომ ხელისუფლების ეს წარმომადგენლები, რომლებიც დღესაც გვიმტკიცებენ, რომ მოვიგე ჩვენ 2008 წელს ჰააგის საჩივარი წარმატებულად იქნა განხილული, თუ ამას გავითვალისწინებთ, მე ვფიქრობ, რომ სერიოზულად მათი კომენტარების აღქმა არ შეიძლება. თუმცა ქალბატონო ეკა, ერთია ხელისუფლების წარმომადგენლების კომენტარები, მეორეა ის შეფასებები, რომლებიც უხვად არის დასკვნაში, გულისხმობ კრიტიკულ შეფასებებს ხელისუფლების და გამომძებელი ორგანოების მიმართ, თუმცა მესამე ეს არის ვერდიქტი. Anu realurat ეს არის 50000 ევრო, რომელიც დაეკისრა საქართველოს სახელმწიფოს და მეტი არაფერი ეს არის საკმარისი თქვენი აზრით. Მოდით ესე შევხედოთ ეკა. ფინანსურ სანქციაში, ფინანსურ თანხაში გამოხატული ვერდიქტი ეს არ არის, მე ვფიქრობ, საკმარისი იმისთვის, რომ ამ გადაწყვეტილების მასშტაბს ჩვენ სრულად შევხედოთ. მისი შინაარსი გაცილებით უფრო ძვირადღირებულია და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე 50000 ევრო. ზოგადად ევროპის სასამართლოს პრაქტიკას, რომელსაც მე ძალიან კარგად ვიცნობ, ასეთი პრაქტიკა აქვს, რომ ხშირად თანხა არ არის ხოლმე ადეკვატური არსებული დარღვევების და ვთქვათ იმ სიმძიმისა და შინაარსის, რა საქმე ციხილება ხოლმე და ასეთი ალბათ, ხო? სანდრო გირგვლიანის სიცოცხლის შეფასება საერთო წარმოუდგენელია. გენელი ესე როგორც ადამიანის სიცოცხლის შეფასება რაიმე ოდენობის თანხაში, მაგრამ ეს იყო სიმბოლური თანხა, გაცილებით უფრო მძიმეა, მე ვფიქრობ, ის მსჯელობა და არგუმენტები, ბრალდებები და სამდურავი, რომელიც გამოთქვა ევროპის სასამართლოს. მაგრამ რას აკისრებს ეს დამნაშავეები? მე შეფასებები და სამდურავი. შედეგად რას მივიღებთ? ძალიან საინტერესო რამეს. პირველი, გარდა იმისა, რომ ევროპის სასამართლომ თქვა, რომ ეს საქმე არ იქნა გამოძიებული ობიექტურად, იყო დარღვევები, იყო ფალსიფიკაციის მცდელობა და სხვა სხვათა შორის საქართველოს მთავრობამ ერთი მუხლი, ეს 38 მუხლი, რომელიც დარღვეულად ცნო, რატო ცნო ევროპის სასამართლომ, რომ კომუნიკაცია, ანუ ევროპის სასამართლოსთან ურთიერთობაშიც კი საქართველოს ხელისუფლებამ გადაწყვიტა, ყოფილიყო ცბიერი, ყოფილიყო ფარისეველი და იქაც კი ეცუღლუტა, არ მიეწოდებინა მტკიცებულებები, რომელიც პატარკაცის შვილის
Anu iho loialuri, gaugebrat miichnia, prezidenti shetskaleba, romtets gaunakhebda tsasjeli mere vadaze adre gatavisobleba da shemdeg, tumtsa akha erti da igive kmedebistvis orjer adamias ver dashi, da me fikrob naklebat mishnolovani iho am shemsruleblebis, vtkat dashjis sakitkhis da gadaqeneba principulad Da, Marta, of, tu cad amaze găguc ete bine acțiune, de câțile bietu promisțelovani, gata mă măxos. Să zugadoi băi, tu da stăuret, organizatore bies dașja samsac mesim doro. Iki coșine găsac mete ministris, mena bicișulis tăuli, rogurt monat iliam procesis. Axalaia, data axalaia, romelitico, constituție rusar tu xobis de xlatari am departamente suprosi. Da, iki vete bude stăuret, zile magali, tânem de obispire, bies pasxus geblo bisabit. Strasburgis dascunis mihedui dar arsebobs sakmarisimtkitsebule bebi imis dasadastureblat rom Sandro Girguliani mokle shinegan sakmita samistros magalchinosnebis dakotit. Ara icit rogor ari natkvami. Es gadatsqotileba 4-t 3-t sinaghmde gikna. Icit rogor ari natkvami. Anu Evropis sasamartlom tkva rom samsakhurebri movaleobas arasrulebnen es adamianebi, rodesat mat chaidines umdzimesi danashauli. Amad gamo ichene samsakhure brivi resursi mankana, tkvat gavlenis peroeb da shemde. Amade saubrob sami mosamartle, magram ratom tkva rom es meore mukhshi moaktsia, magram tkva rom isini arasrulebda samsakhure brivi, anu Oliții sacmianu bistui sau uțile bel davalebas, dar isini pira dur, marta ce se ico, hoez copit urtierto bistros armocnili conflicte ico, magram. Radu Gabedes, sama Damiane, mai mi-a spus, și nici nu este o rezolvă, nu e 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 o rezolvă, nu Mati ჩადენილი ქმედება, და ამიტომ ასე ვთქვა რომ იყო სასჯელის თვალსაზრისით იყო სრულიად შეუსაბამო, ასეთი ადამიანები არ უნდა მსახურობდნენ საჯარო სამსახურში, ხელისუფლების პასუხისგებლობის საკითხი აქვე გამოიყვანა და თქვა რომ ასეთი მიდგომა ქმნისო საზოგადოებაში იმის განცდას, რაზე ძალიან ხშირად საუბრობდით ხოლმე რომ დაუჯელობის განცდას და წახალისება დანაშაულის ჩადენისთვის და თქვა რომ აი ეს ფაქტები, დეტალები რომელსაც არ მიდეხა შევჩერდეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი და სხვა შორის ძალიან კარგად საუბრობდა აქ ადვოკატი, რომელიც თქვენ ყავდათ პირველ ბლოკში. ევროპის სასამართლომ თქვა, რომ ბევრი ფაქტი, რომელიც გამოძიებული არ არის, აი იმ დანარჩენი პირების მიმართ, ეს უნდა გამოიძიო საქართველოს სამართალდამცავმა ორგანოებმა. თუმცა იუსტიციის სამინისტრო კატეგორიულ უარს აცხადებს და არაპირებს თავიდან გამოძიებას. ეს იქნება უკვე ახალი ტიპის დანაშაულობები, რომელსაც ჩაიდენს იუსტიციის სამინისტროში შემოვალი მთავარი პროკურატურა და პოლიცია და თუ ამ გადაწყვეტილებაში Europis sasamartlom tkva aika rom samive uqeba poliția sasamartlo da prokuratura shetakhmebulad rogorc erti simi ise atsqobili mushaobda rom michkmaluli qo es danashauli da aravin ar dashili qo tu isini aseve gaagrzeleben gatsilebit upro mzime ikneba shemdegi pasxvisgebloba me rogorc iuris da zalyan printsipulat mevachnia es sakitkhi rom datsvis mkhare darzmnebuli var am shesadzleblobas gamoiqenebs daiqebs akhlat aghmochenili garemoebit ახალი მოთხოვნის დაყენებას, რომ ხელახლა იქნეს გამოძიებული და გადაისინჯოს ეს განაჩენი, რომელიც უკვე გამნერძალაშია შესული, სწორედ ევროპის სასამართლოს ვერდიქტის ქვეშ მოხდეს ამ განაჩენის გადასინჯვა და სხვა პირების მიმართ, რომლებიც იყვნენ ჩარეული როგორც ორგანიზატორები, მათ მიმართ დაიწყოს გამოძიება. თუ ეს არ მოხდება, დაცვის მხარეს აქვს უფლება გააგრძელოს უკვე ფორმალურად მაინც შიდა ინსტანციების გავლა და ისე მივიდეს ევროპის სასამართლოში. Თქვენ დღეს განაცხადეთ, რომ აი ეს გადაწყვეტილება არის ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენის დასაწყისი. Მე მაინტერესებს პოლიტიკური შეფასება ამ გადაწყვეტილების თქვენი მხრიდან. Რის საფუძველზე აცხადებთ ამას? Მე მივიჩნევ. Რატომ ფიქრობთ, რომ ამ გადაწყვეტილების შემდეგ საქართველოში დაიწყება სამართლიანობის აღდგენა?
Ești obișnuit să gândești că ești გარდა სამართლებრივი ღირებულებისა ეგ აქვს პოლიტიკური და ზნეობრივი ძალიან მაღალი ღირებულება. Თავის დროზე, როდესაც ეს საქმე გახდა წყალგამყოფი ხელისუფლებას და საზოგადოებას შორის და ვარდოსნები, ანუ ვარდების რევოლუციით მოსული ხელისუფლება, რომელიც ყველაფრის უფლებას აძლევდა თავს. Ai am საქმით გამოაშკარავდა და სანდრო გირგვლიანის ტრაგედია გაცდა ერთი ოჯახის ტრაგედიას მაშინ და ის გახდა განზოგადოებული სახე საზოგადოების იმ საზოგადოების რომელიც გახდა მსხვერპლი ვარდების რევოლუციით მოსული ხელისუფლების მიერ ხელისუფლების გამო და თავისთავად ეს საქმე გახდა იმ მასშტაბის რომელმაც სწორედ მაშინ გაავლო წყალგამყოფი ზნეობასა და უზნეობას შორის და აი ნიღაბი პირველად თუ ჩამოეხსნა ხელისუფლებას სააკაშვილის რეჟიმს სწორედ სანდრო გირგვლიანის საქმით მოხდა და მე მახსოვს მაშინ როდესაც აქციები მართებოდა საქართველოს მაშინ თუ შეიძლებოდა საქართველოს ღირსების გაზომვა იმ პერიოდში გაიზომებოდა სწორედ იმ ადამიანების რაოდენობით რამდენი ადამიანი ხმამაღლა ილაშქრებდა ანუ ამ საქმემ პოლიტიკური კრიზისი გამოიწვია ქვეყანაში თავის დროზე ხომ ასე იყო მაგრამ დღეს უკვე უმრავლესობა კერძოდ აკაკი მინაშვილი მაგალითად აცხადებს რომ სტრასბურგის დასკვნა ადასტურებს რომ ოპოზიციის ბრალდებები იყო უსაფუძლო მაშინ იძლევა ეს დასკვნა ასეთ კანცელარიას რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების და მისი მნიშვნელობის საპირწონედ გამოდგეს მინაშვილის ბურჯალიანის და სხვათა კომენტარები, იმიტომ რომ ამ ხალხს უბრალოდ არა აქვს არანაირი შუბლის ზარღვი და მით უმეტეს არა აქვს არანაირი პასუხისგებლობა ილაპარაკონ ადეკვატურად იმ მოცემულობისა რაც არის. ამიტომ მოდით შევხედოთ ამ გადაწყვეტილებას სწორედ პოლიტიკურ სამართლებრივ და ზნეობრივ რანგში თუ მაშინ სწორედაც რომ მართლაც ნიღაბი ჩამოხსნა სააკაშვილის რეჟიმს ამ გადაწყვეტილებამ დღეს კიდევ ერთხელ იმ ადამიანებისთვის, ვინც უიმედობით და ნიჰილიზმით არის შეპყრობილი, გააჩინა უდიდესი რწმენა, რომ სამართლიანობა ყოველთვის აღდგება. Იცით როგორ არის, ეკა შეიძლება გვაქვს განცდა რომ გვიანდება, მაგრამ ყველაფერს თავისი ჟამი აქვს და ყველაფერს ჟამი დგება. Მე მახსოვს მაშინ, როდესაც ეს ადამიანები თავენდი უძლეველობით მართლა ნირვანაში იყვნენ და ეგონათ რომ ყველაფერს უფლება ქონათ ქვეყანაზე, აი ამ საქმით მაშინ შეტორტმანდა და შეზანზარდა ეს რეჟიმი. Მე ძალიან საინტერესო ამბავი მახსენდება და ეხლა გეტყვი თქვენს, როდესაც აი ეს ბიჭები იყვნენ გირგულიანის საქმეში, უშუალოდ აი ეს კოლობის მონაწილენი დაპატიმრებულები, მაშინ მათ ჰქონდათ რა თქმა უნდა დიდი იმედი, რომ ექნებოდათ მხარდაჭერა სამართალდამცავი მინისტრის პირველ რიგში პრეზიდენტის და ასე შემდეგ და ეხა დათაახალაია, რომელიც მაშინ გმირად მონათლეს 21 საუკუნის. Მე მახსოვს მაშინ რომ ადვოკატი ვიყავი და შევდიოდი საპატიმროებში პატიმრებთან და თუ ვინმე შეეძლო მაშინ ეთხოვა ჩემთვის ყველა გამოაგზავნე სათხოვნელად, რომ მე მათი დაცვის დაცვა დამეწყო და საქმე ამიღო როგორც ადვოკატს და მაშინ არ იყო ეს გახმაურებული, ეს იყო პირველი დღეები მათი დაპატიმრებიდან და ეს იყო ჩემთვისაც ზნეობრივი არჩევანი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ იქეთ მხარეს იყო ყველანაირი პირობა, რომლის შესრულებისთვის ისინი მცად იყვნენ, მაშინ მივხვდი, რომ ნებისმიერი ადამიანი რა რანგში და როლშიც არ უნდა იყო, შენ შენი ზნეობრივი პოზიცია უნდა დააფიქსირო და ესენი ძალიან შეწუხებულები იყვნენ არა მარტო იმით, რომ დროებით აღმოჩნდნენ იზოლაცია. Მათ უნდათ მორალური მხარდაჭერა, იმიტომ ცდილობდნენ ბუნებრივია ხო ჩემთან კომუნიკაციას და მაშინ მიუხედავად იმისა, რომ ვერ გაბედა ხელისუფლებიდან ვერავინ, რომ ამ ტრაგედიისთვის რაღაცა ადეკვატური პოზიცია ქონოდა და საკუთარი აზრი ღიად გამოთქვა, ერთადერთი ადამიანი იყო გახსოვთ გოგა ხაინდრავა, რომელიც იყო მინისტრი იმ პერიოდში და ის მოდიოდა გირგვლიანის სასამართლო პროცესზე და ერთადერთ ადამიანად დარჩა ხელისუფლებიდან მაშინ, ვინც აი ამ ეს არჩევანი ზნეობასა და უზნეობას შორის ძალიან ღირსეულად გაიარა. Დღეს, როდესაც ვაპარაკობთ სამართლიანობის აღდგენაზე, აი ხელისუფლებას ეს შიშნარევი კომენტარები ყალბის სახით და ესე ძარზე იმის ემოციით მორგებული სახით, როცა ამბობენ, რომ მე რა არაფერი არ მოხდა, მათ ყველაზე უკეთიცია რომ მოხდა. იციან ის, რომ ამ გადაწყვეტილებით მათი გასამართლების პროცესი იწყება და არც ერთი სხვა საქმე. Ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს საქმე დღეს არ დასრულდა და მას ექნება კიდევ მასშტაბური გაგრძელება?
გაგცილება. აი როგორი კონკრეტულად როგორ გესახებათ ეს გაგცილება? ყველა შემთხვევაში ის რომ ახალი აი ამ დერეფნის გახსნით და სხვა პირებზე, ანუ ორგანიზატორებზე გასვლით, დადგება უცებად პასუხისგებლობის საკითხი, როგორც სალაყაიას, ასევე დათა ახალაიას. ვინ დააყენებს ქალბატონო ეკ ამ საკითხს? ისევ ევროპის სასამართლო. ევროპის სასამართლო, რომელსაც ექნება შესაძლებლობა ახალი პროცედურები, ახალი გარემოებები, როგორც საქართველოს თავრობა ისევ სირაქლემას პოზიციას აირჩევს და არ მოახდენს რეაგირებას ამ გადაწყვეტილებაზე, ამ მითითებებზე. მისთვის არსებობს მინისტრთა კომიტეტი, რომელიც ავალდებულებს საქართველოს თავრობას და რამდენიმე საქმეზე ეს უკვე გააკეთა, დაიწყოს თავიდან გამოძიება და როდესაც ამ რეკომენდაციებს არ ასრულებს, ჩვენ ევროსაბჭოს წევრი ქვეყანა ვართ, რაც იმას ნიშნავს, რომ მარტო წევრობა კი არ არის კომფორტი, ეს არის ვალდებულებები, რომელიც უნდა შეასრულოს თავრობამ. არ შეასრულებს და ის დარჩება იგივე პოზიციაში, რა პოზიციაშიც არის, შეიძლება დადგეს სახელმწიფოს, როგორც წევრი სახელმწიფოს, ხელშემკრული მხარის გარიცხვის საკითხი. სააკაშვილი არც იმდენად უგუნური არ არის, მას უბრალოდ მორალი არ აქვს და სხვა უბედურებები ჭირს, მაგრამ იმდენს ძალიან კარგად ხვდება ეგა, რომ ასეთი ტიპის რეკომენდაციების გაუთვალისწინებლობა ორმაგად და სამაგად მას მაგრამ ქალბატონო, ყველაფერ ამას ჭირდება საკმაოდ ხანგრძლივი დრო, ხომ ასე? დრო ჭირდება. დრო ვისაც არგებულ მუშაობს ამ შემთხვევაში. Dro mai ცა მართლიანობისთვის მუშაობს, იმიტომ რომ ყველას მიწუდება საზღვრების მიუხედავად. ეს ძალიან ახალგაზრდა ხელისუფლება. ისინი არაპირებენ რომ დღეს დაამთავრონ თავიანთი ცხოვრება, იმიტომ ძალიან კარგად უნდა უწყოდნენ რომ მათი ყველა დანაშაულებრივი ქმედების ადეკვატური განჟის დრო ძალიან მალე მოვა. აი ამას ნიშნავს ეს გადაწყვეტილება, რომ არაფერი არ იკარგება უკვალოდ. ჩვენ ვართ სულ მოუთმენლები და ძალიან გვინდა რომ ჩქარა დადგეს ეს ყველაფერი, მაგრამ ყველაფერს თავისი ჟამი და დრო აქვს. საქართველოს მოსახლეობის იმ ნაწილისთვის, ვინც არის ძალიან უიმედო და ნიჰილისტური, მე მინდა უთხრა რომ მათ ქონდეთ სამართლიანობის იმედი. ეს ყოველთვის დგება ეს მომენტი და ყოველთვის მოდის ის დრო, როდესაც ყველა აგებს პასუხისჩადენილი ქმედებისთვის. ისტორიაში არ არსებობს არც ერთი დიქტატორი, რომელიც გაექცა სამართლიანობის ვერდიქტს. ეს ისეთი რამეა, რომელიც ყველასთან მივა, ვისაც იგი ეკუთვნის, ამის იმედი უნდა ქონდეს ჩვენს მოსახლეობას და მე ძალიან მიხარია, რომ ეს გადაწყვეტილება დადგა. მე ირინა ენუქიძეს მიულოცავდი, ეს არის ქალი დედა, რომელიც გახდა განზოგადოებული სახე ქართველი ქალისა სამართლიანობის მებრძოლის და სიმართლისათვის, სხვათა შვილების სიცოცხლის გადარჩენისთვის ბრძოლის სიმბოლო. და ეს ოჯახი დიდ ტკივილთან ერთად ჩემთვის ასოცირდება როგორც დიდ წყალგამყოფთან, მას ეპოქალური და მასშტაბური მნიშვნელობა მიენიჭა ეკა. დიდი მადლობა თქვენ. ეკა ბესელია იყო ჩვენი სტუმარი. დღეს ამ მიდგემში დავებით, ხვალაც ისევ შევხვდებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.